საღამო მშვიდობისა, ლოტოს მოყვარულო, დიახ, 19:45, მორიგი საღამო საქართველოში და ეროვნული ლატარის ონლაინ პლატფორმა გვეთმობა, რა თქმა უნდა. ჩვენ დღევანდელ დღეს, ოღონდ 1951 წელს დაიბადა ძიმე როკის მეტალის ერთ-ერთი ყველაზე განსხვავებული და განსაკუთრებული ვოკალისტი დეივიდ კოვერდეილი. სახელი მან გაითქვა იმით, რომ გარკვეული პერიოდი Deep Purple-ში მღეროდა, ფარფლებში, რომლებიც ნოემბერში მესამეჯერ ჩამოდიან უკვე საქართველოში და ალბომი Burn, რომელიც გამოუშვეს მასთან ერთად ფარფლებმა, ერთ-ერთი ყველაზე სანიმუშო მოდელია თუ როგორი უნდა იყოს მართლაც კლასიკური ჰარდ როკი. დეივიდმა შემდეგ Whitesnake-ი შექმნა, შემდეგ სოლო კარიერა და ძალიან წარმატებული მუსიკოსი, მომღერალი და გიტარისტიც სხვათა შორის და ძალიან ბევრი ინსტრუმენტზე უკრავს, არანჟიროვშიკიც, არანჟირების ოსტატიც არის. მოკლედ, დევიდ კოვერდეილის დაბადების დღე დღეს და სწორედ აი ამ ფაქტთან დაკავშირებით დავიწყოთ ლოტო 535 ოქროს ბურთის 2521 ტირაჟი 175,000 ლარზე მეტი კი არა და თუ დღეს არ გათამაშდა, ხვალ უკვე 176,000 ლარს ავცდებით, მაგრამ იქნებ დღეს გათამაშდეს ჩვენი ჯეკპოტი 3 2 1. აბა ჰელო დოდრონო. აბა ოქროს ბურთო, გელოდებით რომ 5 ბურთთან ერთად შენც ამოციმციმდე დღეს და საბოლოო კომბინაციაში შენი ნათელი პირსახე ოქროსა ვიხილოთ მუნჭმუნვარები და ზედა რამე თუ ქვედა. აბა დავიწყეთ. 5 ბურთი, ჩავხედოთ ბილეთებს. აუცილებლად იქნება 5 ბურთი, მაგრამ ჩვენ დავიწყოთ 4-ით. პირველი ბურთი არის 4-იანი და დავიწყოთ 2521 ტირაჟი 4-იანით. ნახოთ აბა 4-იანის შემდეგ როგორი გაგრძელება ექნება. აბა ორჯერ 4 ჩამოგორდა, ორჯერ 4 და უსასრულობამ განაპირობა, რომ რვიანი ყოფილიყო დღეს მეორე ბურთად 2521 ტირაჟი 4-იანი გვაქვს და რვიანი. მესამე ბურთს ველოდებით. ახლა რო ყოფილიყო 16, იქ საინტერესო ამბავი იქნებოდა. 16 მეგონა, მაგრამ 19 აღმოჩნდა, რო მოგორავდა მეგონა 16. 19 არის მესამე ბურთი, თუმცა ოხ, არა. არა, 16 კარგი იქნებოდა. რაღაც ისევ ქვევით ჩამოვიდა ჩვენი ლოტოტრონი. ორიანი არის შემდეგი ბურთი. ოქროს ბურთო რა არის დღეს, დაღლილი ხარ თუ? აბა დიახ, დღეს დაღლილი აღმოჩნდა და ბოლო ბურთი არის 10-იანი, მეგობრებო, 2521 ტირაჟი დავასრულეთ და საბოლოო კომბინაცია გადავიმეოროთ ყველამ ერთად წავიდა 4 8 19 2 10. 4 8 19 2 10. დიახ, შედეგების დრო მოვიდა და ყოველთვის ამ დროს რა თქმა უნდა ჩვენი მეგობარი და თქვენი მეგობარიც რომ უნდა გახდეს თუ ჯერ კიდევ არ არის lotto.g, სადაც შეგიძლიათ მარტივი ვერიფიკაციის გავლის შემდეგ უდიდესი გართობის სამყაროში აღმოჩნდეთ და რაც მთავარია 5.35 ოქროს ბურთის და 6.42-ის ბილეთებით შეიძინოთ ონლაინ სახლიდან გაუსვლელად. დაიმახსოვრეთ, გახსოვდეთ, ხვალ სამშაბათია, ორმაგი ლოტოს ამბავია და 6.42 გელოდებათ ხვალ რუსთავი 2-ის ეთერში 557,000 ლარზე მეტი ჯეკპოტით. ჩვენთან რა ხდება 711 გამარჯვებული მეხუთე, მეოთხე კატეგორია, მესამეში ექვსმა თქვენთაგანმა რა ის იყო კომბინაცია ასეთი. ვახ, ექვსმა თქვენთაგანმა მესამე კატეგორია გაიყო, ექვს ნაწილად ასეთი ამბავი იყო. დღეს ხვალ ანანოს ჯერია ხვალ და ოქროს ბურთი აუცილებლად ამოახტუნე ლოტოტრონ და მე ოთხშაბათს დაგიბრუნდებით. აბა ყველას მოგება.